გამარჯობა. საგვარეულო სცენარები. რატომ ვიმეორებთ ჩვენ ბედს ჩვენი მშობლების? ან ჩვენი ბებია ბაბუების, ან კიდევ უფრო წინ თაობის ჩვენი წინაპრების ბედს. ჩვენ არ შეგვიძლია იგნორი გავუკეთოთ გამოცდილებას ჩვენი წინაპრების. მოგწონს ჩვენ ეს, არ მოგწონს ჩვენ ეს, ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ეს ყველაფერი ავტომატურად ხდება განმეორება ჩვენს ცხოვრებაში. და ავტომატურად შეიძლება გვიწევდეს ერთი და იგივე წრეზე სიარული. მიუხედავად ჩვენი სურვილისა, გვინდა ეს თუ არ გვინდა. საგვარეულო სისტემაში, სცენარებზე დღეს საუბრობს ძალიან ბევრი. ძალიან ყველგან ისმის ანალოგიური სიტყვები, ამ თემასთან დაკავშირებით. ამ თემაზე სადღაც 10-15 წლის წინ რაიმე რო გეტყვდნენ რომ გიჟი ხარ შენ, ვერ ხარ ნორმალური. მაგრამ დღეს ავტომატურად თემა ცხოვრებამ მოიტანა კიდე ესეც შემიძლია ვთქვა, კი, მოიტანა ცხოვრება. როგორ არის ეს, რა ხდება? როგორ ხდება ის, რომ ეს პროგრამა გადადის საგვარეულოში ერთი თაობიდან მეორეზე, ან ზოგადად რა ფენომენია ეს ყველაფერი? ამაზე საუბარი შეიძლება დაუსრულებლად, ძალიან ბევრი, ნებისმიერი კუთხიდან. მე უბრალოდ მინდა ერთი პატარა ესეთი იგავი ზღაპარი მოგიყვეთ და მე დასკვნები თქვენ თვითონ გააკეთეთ, რა თქმა უნდა. მე მოგიყვებით პატარა იგავ ისტორიას, რომელიც ახლო წარსულიდან არის, დაახლოებით ერთი 100 წლის წინანდელი ამბავიდან გამომდინარე. 41 წლის სამამულო ომის დროინდელი ახლო წარსულიდან. ამ დროს და როგორც ყველა ზღაპარი დავიწყოთ ჩვენს ესე. იყო და არა იყო რა. იყო ერთი ოჯახი. დედა, მამა და შვილები. ცხოვრობდნენ კარგად, უზრუნველყოფილები, იმ დროისთვის საკმაოდ კარგად ჰქონდათ ყველაფერი. საჭმელი არ აკლდათ, სასმელი, ნორმალურად, ბედნიერად ცხოვრობდნენ. მაგრამ 41 წელი და სუფთა მოწმენდილ ცაზე მეხის გავარდნასავით დაიწყო ომი. და ოჯახის უფროსი მამა იძულებული იყო, რომ წასულიყო, გამოიძახეს სამხედრო სავალდებულო ომში. და დედა დარჩა მარტო. დარჩა მარტო, ასე ვთქვათ, ზურგში, თავის შვილებთან ერთად. და რამდენიმე წლის შემდეგ უფროსი ბიჭებიც, ასე ვთქვათ, შვილებიც გახდნენ იმასაკის, რომ და ისინიც წავიდნენ ომში. და როგორც იცით სულ ყველამ, ისტორიულად ის პერიოდი იყო ძალიან მშიერი პერიოდი და იძულებული იყო სულ ყველას ეშრომა და ანალოგიურად იყო დედაც, რომელიც იმისთვის, რომ თავი გადაერჩინა ამ შიმშილისგან, უნდა ემუშავა, ხო? უნდა დაეთესა, ბაღი მოეყვანა, მინდორში ეთესა, იმისთვის, რომ საჭმელი ქონოდა. ანალოგიურად გოგოებიც იძულებულები იყვნენ, რომ ადრიანად გაზრდილიყვნენ და მოხმარებოდნენ დედას საყო ფაცხოვრებო საქმეებში, სამსახურში. და ამიტომ უწევდათ ძალიან ბევრი შრომა. როგორც დედას, ასევე შვილებსაც. და აქედან გამომდინარე, გოგოები გახდნენ უფრო დამოუკიდებლები და ზრდასრულები, განსაკუთრებით უფროსი შვილი. იმიტომ რომ ის როგორც სახლის საქმეებს, ბაღის საქმეებს, ასევე ზრუნავდა თავის უმცროს დებზე. ანუ გაორმაგებული, გასამაგებული პასუხისმგებლობები და ვალდებულებები ჰქონდათ აღებული საკუთარ თავზე.
და ამავდროულად არ დაგვაწყდეს ისიც, რომ სწავლა შეუძლებელი იყო, გართობა შეუძლებელი იყო, და ნებისმიერი რაიმე სიამოვნება საკუთარი თავს რო ასიამოვნო, ეს არ იყო იმ პერიოდში, შეუძლებელი იყო. მაგრამ ომი დამთავრდა და ოჯახში დაბრუნდა მამა და ძმებიც, რომელიც ძალიან კარგია ოჯახისთვის. მაგრამ ცუდი არის ის, რომ მამა დაბრუნდა რადიკალურად განსხვავებული. იქიდან გამომდინარე თუ რაც გამოიარა. და მას სახში დახვდა ცოლი, რომელიც იყო ესეთი უემოციოდ გამომშრალი, ჩუმი და ძალიან დაბერებული. ხოლო გოგო უფროსი განსაკუთრებით დახვდა ძლიერი, ესეთი შემდგარი უკვე ზრდასრული ქალი. და ამ ყველაფრის დამნახავ მამამ თითქოს და ჩათვალა რომ ცხოვრება დაკარგა, თითქოს და ეს დაიკარგა ეს წლები ყველაფერი. დაკარგა და ამასთან ერთად ორიენტირიც დაკარგა ცხოვრებაში. და დაიწყო სმა. რადგან ვერ გაუძლო ამ ტრავას, იმიტომ რომ ამასთან ერთად ყველაფერთან ერთად ის გამოვლილი ცხოვრება ომში, ის მკვლელობები, ის აფეთქებები, ის ყველაფერი ტრამვა რაც დაინახა და აქ რო ჩამოვიდა და ცოლშვილი დაინახა ესეთ მდგომარეობაში და განსაკუთრებით ცოლი. ვერ გაუძლო ამას ყველაფერს და დაიწყო სმა. და ამის შეწინააღმდეგება ცოლს არ შეეძლო. და მიუხედავად იმისა, რომ ვერ შეეწინააღმდეგა და უფრო უარესად ჩაკეტა თავისი ემოციები და უფრო მეტად მოახდინა დაკონსერვება საკუთარი ემოციების და მე მინდა თქვენ, რომ აქ ემოციებს მიაქციოთ უფრო მეტად ყურადღება, ვიდრე ისტორიას. ისე დააკონსერვა ეს ემოციები, რომ აი ტირილის უფლებასაც, საშუალებასაც კი არ აძლევდა საკუთარ თავს. და ყველა ცხოვრების ეს ყველაფერი ავტომატურად დააწვა უფროს გოგოს კისერზე. ავტომატურად მოხდა კიდე გაორმაგებულად დაწოლა უფროს გოგოზე. მე შემდეგ ხდება ისეთი რაღაცა, რომ ამ ყველაფერს მამამაც ვეღარ გაუძლო და ერთ დღეს აიღებს თავის ნივთებს და მიდის პირობითად მეზობელ ქალთან გადადის საცხოვრებლად. რომ დატოვა ოჯახი და წავიდა სხვა ქალთან. და ამის შემყურე შვილები გაბრაზდნენ და ემოციურად დაიწყეს მამის ლანძღვა, მამის გინება, წყევლა და ასე შემდეგ. და რაც შეეხება დედას, ამის ფონზე დედა ჩაწვა ლოგინში, ისე რომ სიარვილს კი აღარ შეეძლო. ავად გახდა. გაიზარდა უფროსი გოგო. უფროსი გოგო გაიზარდა და დრო მოვიდა იმის რომ გათხოვდეს. დრო მოვიდა იმის რომ გათხოვდეს და ის თხოვდება, მიყვება გვერდით სოფლიდან ბიჭს, რომელსაც აქვს ესეთი ცოტა მსუყე ოჯახი, ანუ საჭმელი არ უჭირთ და გოგო თხოვდება მიუხედავად იმისა, რომ სიყვარული არ უყვარდა, თხოვდება, იმიტომ რომ მსუყე ოჯახია, ექნება საჭმელი და ამავდროულად ყურადღებას მიაქცევს თავის უმცროს დებსაც. და ამას აკეთებს ყველაფერს უსიყვარულოდ, თხოვდება. და გათხოვების შემდეგ მას გაუჩნდება შვილი გოგო. შემდეგ კიდე ერთი შვილი გოგო, კიდე ერთი შვილი გოგო. და მისი მეუღლე უნდა ბიჭი. და იმის ფონზე რომ მათ გოგოები უჩნდება, ადანაშაულებს თავის ცოლს. და ეჩხუბება, აშანტაჟებს, ძალადობს და ასე შემდეგ, ანუ ადანაშაულებს ყველანაირი გამოვლინებით, ასე რომ ვთქვათ. და ამასაც რომ თავი დავანებოთ, ადგება და
გაიჩენს საყვარელს და იქ გააჩენს შვილს ბიჭს, გაუჩნდება შვილი ბიჭი. ამის შემხედვარე გოგო ადგება, მოკიდებს თავის შვილებს ხელს და წამოვა დედამისის სახლში, დაბრუნდება სახლში თავის შვილებთან ერთად. დაბრუნდება იმ სახლში, სადაც უკვე დედა ბევრი წლებია ჩაწოლილია და ავადმყოფობს. და ეს ჩაწოლილი დედა მას შეძლების და გვარად ეხმარება თავისი გოგოების გაზრდაში, შვილების გაზრდაში. მაგრამ ეს გოგო, ქალი, აკეთებს ყველაფერს იმისთვის, რომ იმუშაოს, ფეხზე დააყენოს შვილები, საჭმელი კონდეს, დედასაც მიხედოს და ასე შემდეგ. და გადაწყვეტს, რომ გათხოვდეს მეორედ, იმიტომ, რომ ვიღაც ყავდეს მზრუნველი. და მოიყვანს სახში ქმარს, ასე ვთქვათ რა. მაგრამ რამდენიმე ხნის შემდეგ ეს ქმარს ქცევები ეცვლება და ისიც რატომღაც ხდება დესპოტი, მოძალადე, ძალადობს ბავშვებზეც, და გოგო იძულებულია, რომ წავიდეს. წაიყვანოს ბავშვები. წაიყვანოს ბავშვები, ამასობაში დედა უფრო დამძიმდა, გარდაიცვალა კიდეც, უფროსი შვილიც გაიზარდა და გახდა თითქმის 18 წლის, ბებია გარდაიცვალა და ეს უფროსი შვილი ხელს კიდებს თავის დებს და მიდის დედის ოჯახიდან. ანუ ბავშვებს აცილებს მამინაცვალს, ასე ვთქვას. და გადადის საცხოვრებლად ქალაქში, მიყავს თავისი დები. და იქ იწყებს მუშაობას. ზრუნავს თავის დებზე, ზრუნავს მუშაობს, აძლევს მათ განათლებას, ამ დროს თვითონ ვერ იღებს განათლებას, ვერ იღებს სიამოვნებას და ზრუნავს მთელი ცხოვრება თავის დებზე. შემდეგ გაიცნობს ვიღაცას, ბიჭს, ასე რომ ვთქვათ, რომლებიც სიტყვით მოახერხებს, სიტყვებით უყვება სიყვარულზე ზღაპრებს. და ეს გოგოც დაიჯერებს ამ ბიჭისას და გაყვება ცოლად. მაგრამ საქმე აქ არის ის, რომ მასაც პირველი დაებადება გოგო. და გოგოს დაბადების შემდეგ ქმარი გალოთდება. მიდის გალოთდება და ისიც დაიწყებს საყვარლებს, გაიჩენს საყვარლებს. და ეს არის სცენარი, რომელიც გადმოვიდა უკვე მესამე თაობაზე, ასე რომ ვთქვათ. ეს არის ის სცენარი, რომელიც მას გადმოეცა თავის დედისგან, ახსოვს ეს მას ყველაფერი. და ეს ყველაფერი ასევე ახსოვს იმ პატარა გოგოსაც, რომელიც გაიზარდა და რომელიც იტყვის, რომ მეოთხე თაობაზე საუბრობ უკვე, რომელიც იტყვის, რომ სტოპ, მე ესე არ მინდა. მე რაღაც უნდა შევცვალო. და ეს ინფორმაცია, ესე იცის მაგან თავის დედისგან, იცის ბებიის ისტორია და იცის დიდი ბებიის ისტორია. და ამბობს, რომ სტოპ, მე ესე არ მინდა. რადგან იცის, რომ დედამისმა ის გაზარდა მარტო დახმარების გარეშე, კაცის დგომის გარეშე, სიყვარულის გარეშე, ბედნიერების გარეშე, სიხარულის გარეშე და ესე იყო იმის თაობებში, წინა თაობებშიც. და ამიტომ დრო მოვიდა, რომ შეცვალოს რაღაცა.
იმიტომ რომ მის თავში არსებული ეს ჩარჩოები და ჩვევები, ასე რომ ვთქვათ, რომელიც გადმოდიოდა თავიდან თაობაზე, რომელიც არის აკრძალვები, რომლებიც არის ესეთი სახის, რომ ყველა კაცი მოღალატია და გიღალატებს. რწმუნებულება იმაზე, რომ არ უნდა ენდო არავის და უნდა ჰქონდეს ნდობა და დაეყრდნო მხოლოდ საკუთარ თავს და უნდა იყო ძლიერი, ეს რწმუნებულება. რწმუნებულება იმის, რომ უნდა გააჩინო იმდენი შვილი, რამდენი შვილის გაზრდის საშუალებაც გაქვს მხოლოდ შენ. ანუ არ უნდა იყო ვიღაცაზე დამოკიდებული. რამდენსაც გაზრდი, აღზრდი მხოლოდ შენ, ასე რომ ვთქვათ. და ამ რწმუნებულებებით და გამომდინარე ის ვერ ხედავდა ვერაფერს კარგს. ვერაფერს ვერ ხედავდა კარგს კაცებთან მიმართებაში. იმის ცხოვრებისეული სურათის აღქმადობაში არ იყო ბედნიერი ქორწინება. არ იყო ესეთი სცენარი ბედნიერი ქორწინების. იქ იყო მხოლოდ ესეთი ძლიერი ქალის როლი, რომელიც აკეთებდა ყველაფერს. სიყვარულის გარეშე, ნდობის გარეშე, ერთგულების გარეშე, ანუ ძლიერი ქალის როლი მოდიოდა, ასე რომ ვთქვათ, იქედან. და აი ეს არის ის ყველაფერი ჩარჩოები და სცენარები, რომელიც გავლენას ახდენს ზოგადად ყველასთან სხვადასხვაგვარად ჩვენს ცხოვრებაზე. ეს სცენარები პირობითად ამ გოგომ კი შეცვალა, დაასტოპა და გადავიდა სხვა რელსზე საკუთარი ცხოვრებით, გათხოვდა სიყვარულით, ყავს ქმარი, ბედნიერია, შვილები, ქმარი არ ღალატობს, შეცვალა სცენარი და ცხოვრობს საკუთარი ცხოვრებით. მაგრამ მან ამისთვის იმუშავა, მან ამისთვის გადააბიჯა ძალიან ბევრ რაღაცებს და შექმნა საკუთარი ცხოვრება, შეცვალა საკუთარი სცენარი. ასე ვთქვათ, კბილებით იცავდა, რომ ეს ყველაფერი შეეცვალა. და აქედან გამომდინარე, ასე ვთქვათ, ზღაპარიდან გამომდინარე, მე მინდა გითხრათ, რომ ის რომ ჩვენ არ შეგვიძლია სცენარის შესცვლა, ეგრე არ არის. ის რომ პირობითად არის რაღაც გაცნობიერებული ან გაუცნობიერებული სცენარი, რომელიც თაობიდან თაობაზე მოდის და სადაც ბედნიერება არ არის, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ეს არის თქვენი სცენარი და თქვენც ისე უნდა იცხოვროთ, როგორც პირობითად 4-5 თაობის წინ ბებია ბაბუა ცხოვრობდა. ან თუნდაც 3 თაობის წინ. არა, თქვენ აბსოლუტურად სულ ყველას გაქვთ თქვენი ცხოვრება და უნდა იცხოვროთ თქვენი ცხოვრებით. და საგვარეულო სცენარის შეცვლა შეიძლება. ეს არ არის ის, რომ ესია დაწერილი და ესე უნდა იყოს. არა. შეცვლა შეიძლება. მტკივნეულია? იმისთვის, რომ გამოვიდეთ აქედან, მტკივნეულია? კი, მტკივნეულია. და ერთადერთი რომ გამოვიდეთ აქედან, უნდა გავიღვიძოთ. უნდა შევხედოთ სიმართლეს თვალებში და უნდა გავაკეთოთ ნაბიჯი სხვა მიმართულებით. უნდა გადავდგათ ნაბიჯი სხვა მიმართულებით და აღარ უნდა წავიდეთ ისევ შემდეგ წრეზე, რომ აღარ განმეორდეს შემდეგ ჩვენს მომავალ თაობაში ეს ყველაფერი. მაგრამ პირველი რაც უნდა გავაკეთოთ, ეს არის უნდა დავინახოთ, უნდა გამოვხიზლეთ, უნდა გამოვიღვიძოთ. რადგანაც არსებობს ესეთი ცნება, ყველაფერი, ბევრი რამ შეიძლება განკურნო. კი არ გამოასწორო, განკურნო. ანუ იცით როგორი რაღაცაა, რომ ვიღაცას კი არ გადააბრალო ის სცენარი, რომ იმის ბრალია. არა, პირიქით განკურნო.
შეხედო ამას ყველაფერს, დაასტოპო და თქვა, რომ ეს ჩემი არ არის. და მე ვიწყებ ცხოვრებას ჩემი ცხოვრებით. და განკურნო. ამიტომაც არის საჭირო ცოდნა რაღაც დონეზე ჩვენი საგვარეულო ისტორიის. ამიტომაც არის საჭირო მიმღებლობა იმ ადგილის, სადაც დავიბადეთ, ადგილში შედის ჩვენი მშობლები, ბებია, ბაბუები და ის საგვარეულო ძირითადი 7 თაობა ბებია, ბაბუების წრე, რომლებიც ყველაფრის და მიუხედავად, თუ რა იყო მაგათ ცხოვრებაში, დღეს უკვე არიან ჩვენი წინაპრები და ისინი ჩვენ გვაძლევენ ენერგიას. ოღონ ენერგიას გვაძლევენ იმისთვის კი არა, რომ იგივე სცენარი გავიმეოროთ. არა. ენერგიას გვაძლევენ მაშინ, როდესაც ჩვენ ცხოვრობთ საკუთარი ცხოვრებით. და ამ ყველაფრიდან გამომდინარე, მაგიტო თქვი ეს ძალიან ისეთი ახლა ძალიან ბევრი ფიქრები და აზრები მომდის თავში, ყველაფერს ხოლმე ჩავატევ ამ ვიდეოში და ამიტომ ერთადერთი კიდე რაც შემიძლია ვთქვა არის ის, რომ ნუ გეშინიათ. ნუ არ შეგეშინდეთ თვალის გასწორების იმ რეალობასთან, რაც იყო თქვენს დაცულში. არა აქვს მნიშვნელობა რა იყო, თავარია თქვენ გააკეთოთ მიმღებლობა ამის ყველაფრის და სადავეები თქვენივე ბედის და თქვენი ცხოვრების აიღოთ საკუთარ ხელში. და თქვენი წინაპრები ყოველთვის იქნებიან თქვენს უკან და მოგცემენ იმის ენერგიას, რომ წახვიდეთ წინ, იაროთ წინ, წარმატებისკენ. მადლობა ყველას.